დებო, როგორ ბრძანდები დღევანდელ ვიდეოში გრენი ბებოს გებე, რა ხარ? დღევანდელ ვიდეოში გრენის ვითამაშებთ, ოღონდ დარქმევით სუკნა ბებოს. აუ, ეხლა ბებოს სად დაი? მორჩა? ავირჩიოთ ბაბუტო ესა. არა, ეს მას სახლია. დღეს ჩვენთან ერთად იქნება ზეგარ 1 ნოკტკინ ალეხანდრო ნადირი მამა, ნეტა ვინ არ მე არ ვარ. მე ყველა გააჭი შენ. დაიწყო ხალხო თამაში, მაგრამ ღმად ჩაწეული. ოე, გებე. ბაბუტო რა ბაბუ რა ვახარ, ჩემი კარგი. ბაბუ გააჯი, ბაბუ გააჯი, შემოგევლე მე ბაბუ. ბაბუ, მე ხო იცი მიყვარს ბაბუ კაცი რომ ხარ, ფუ მოკითხა. ბაბუ გააჯი, ბაბუ, ბაბუ მოდი. მოდი მინდა შეგდენო, შედედის აუ ბაბუამ დამიჯერა. ბაბუ რატო დამიჭირის? რატო? მეთქი კარგი ვაჟკაცი ბაბუა ხარ მე. ხალხო, როგორ ბრძა აუ კაროჩე. მე მაგრად რა ხმა იყო? მაგრად დავისვენე ბათუმში, ისევ დაბრუნდი სოფელში, მერე 23-ში ან 24-შიმდე წავედი ურეკში. რაც შეეხება ვიდეოს, თუ 23-ში მომიწია წასვლა, მაშინ ერთი ვიდეო უნდა დავტოვო. ერთს ვეღარ. ხვალ ან ზეცხვალ. და თუ მე მომიწია 24-ში, მაშინ ორ ვიდეოს დავტოვებ. აუ, ამათი თავი არა მაქვს, ხო. უკვე რა ვქნათ, უნდა იცით, კაროჩე, აგერ მე შეხვდა ადამიანმა, დაატელეპორტა, მერე პრომიდიუსი და მიდიუსი და შეგეცი მიდიუსი. ჩვენი კონდიციონერი მაგრად მუშაობს, მაგრად. დღეს ერთი ლუდი დავლიე. თუ მომილოცეთ ძალიან კმაყოფილი და უკმაყოფილო ვარ, თუ არა მაშინ ვაფშე YouTube გაჯო, კი ხო, ჩვენი YouTube-ის ხო, მერე მოგხედავ YouTube, მაგრამ მარტო ობა დასტარტე. დავა. მარტო ვარ. რა კარგია, რა კარგია, მარტო იქნები. ბებო, გებეს გეტყვი, არ გეტყო? წავედით, ნახოთ. ბებია. ბაბუ? ბაბუ, შენ კარგ მოტყუილო, რამხელა ძეგლი დაგიდგეს, იმიტომ რომ გუშინ რაღაცა გიქენი მე ლოგინში და მაგიტომ დაგიდგეს, ხო? გასაღებს მაძლევს შენ გენაცვალე, ძეგლი გასაღებს. მარტო. კარგია, კარგია. ხალხო. მარტო ვარ. არა, ის ამისი არის, შანსი არა. ტელევიზორს ვირთავ. საგარგია. ფეხბურთს მაინც ვუყურო, რა ქნა არგენტინამ და ესპანეთმა. ხო. წავედით, წავედით, ჯგარა, ჯგარა, დავაი, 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 ეს რა არის? ბუღა. ბუღა არ ვიცი, მაგრამ სასმელები აბა ბუღა სადა ხარ? ბუღა. ბუღა, ბუღა. ოპა. გასაღები მაქვს შენი დედა. გოლფის მოედანი არა პრიზ რა პრიზი ვიცი რა იქნება. შემწარი კვერცხები. ოღონდ კაცის. ჯგარა ბიჭო რამე მონახე ნიშ ნიშნება ბაბუტო. მოკლედ ვერ გავიგე რა არის გრენიში აქ თამაშის ქარტყმა არა. არა მაქვს. დავარესპავნ. ხო, კარგად დავარესპავნ. უნდა ვიცი. ვინ წერს ამ ჩატში? აუ მოგიტყან ჩატობა. აქ გავიგეთ მწვადი ძეა. იწევა და ითეთრება. აქე წავა, აი ეს. რაღაცა ვიპოვე, მაგრამ რა არის ეს? რა ადგილია? სადაა? ვა, ბაბუ რა ვარ ხა? ეგ ნაცვალე, ეგ ხელი ეხლა. ეს იყო? კიდე ნაყინს ვჭამდი ხალხო. ეს არა, ეს რა? ეგ. მერე გავიგე, რომელს უნდა გავყარო, შენ გავყარო, არა შენი კოდია, შენ ვერ ვიყარი. აი იმით პადლოს კინე. მე აღარ მინდა გასაღები აზიარო, სად უნდა წავ? მოკლედ, რა ვქნა? აგერ წავალ მაშინ. აი ბიჭო, კოდი მე ეს რა. აუ. აი მივხვდი ვსე, აღარ მინდა შენი მიშა. გასაღები მაქვს, რაღაცა გავდაკრე, საგამანო. ოპა, ეხლა გავაღებ და გამოვარდება. არ გამოვარდა. რა არის ეს? სიგარეტი და რემოტ კონტროლ. კონტროლები კარგია და რა თქმა უნდა შენი კონტროლი საგარემო ეს იქ. ბოლინგი ქვია ბიჭო, მე კიდე რაღაცა ლუდები და მუდები მე. ჰა, ბოლინგ მოწევთო? ვერ გავიგე რა უნდა ვქნა. კარგი, სახლში ვიყავ რამე. რა კარგად დავიწყე, რატო დავჯოინდი? აბა თუ ვერ გავალ, აი აქ. გარწყმაში არა ვარ. რა. გრენი ბებო თუ შემოვიდა, ვინმე დაჯოინდა? არა, მარტო მე ვარ. ცხელა მაგ არ იცი. თქვენთან თუ ცხელა ხარ ხო, მაშინ გამოიწერეთ არხი და თუ ცივა დავაი. თუ ცივა მაინც თქვით, მაინც ფუ მოგიტყანი კაცი. თუ ცივა მაინც გამოიწერეთ არხს, აღარ მაიწერეთ, კაროჩე გამოიწერეთ. 600 ვერ ვიკაჩ, 1000 ვერ ვერდით, მაგრამ 600 მაინც ვერა ვარ. დავიჭამდე თუ დავიტანჯე, დავიტანჯე. ხმები არ მომწონს, ასე მგონია ბაბუ იმ სე მეტი და ნაწიად რა კიდე ბებომ კი ეგ გადაწია კარგი. მაგრამ ამ დროს არავინ არ არის და 100 წყნარეში ცხოვრობ. არა ეს ყველგან. ვავირიე, ჩემი სად წავიდე? კარადებშია რა. რა ხდება? ყველი იქით მივდივარ, აქ მაჩენს. აქეთ მოვდივარ, იქ მაჩენს. სად მასპაუნებთო? პელე, ხომ მასპაუნებ? დაგსკამავ იქ სკამში და ბედი. ასე გამოვა. ეს რაღაცა ნათებას ვერ გვანიშნავს. პროსტო რამხელა ძეგლი რა იყო ეს ძე ამხელა არ იყავი, ანუ ვაკიდეთ ეს ქვეყანა ვიყევი. წავედით, აი ეს აქ ვიყავი, მახსოვს. იქით ვიყავი. აა, ბოლინგებში და ბეისბოლებშიც ვიყავით. აი აქ არ ვიყავი? აი აქ მგონი არ ვიყავი. კარები რო აჯანჯღარე გავაღე, მანდ ვიყავი. ანუ აქ ვიყავ, ანუ იქ ვერ ვიყავ და ეს სიგარა უნდა ზუსტად იქ. მეღადავე ბიჭო. მეღადავები? მეღადო. აი ეხლა სახლში ვარ. აი ბეისბოლის ბურთი, აბა, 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 დავაი, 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 ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ხალხო, ბეისბოლის ბურთი მაქვს რა, ეხლა მაგრად მოვჟიჟებთ. აუ, ჩემ ბეისბოლი არ მაქვს ცოტა. ჩქარა, ჩქარა. ესაა ბეისბოლი. არა, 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 ბეისბოლი აქვს თვითონ. სანამ დაიხრიტა კარტოფილი მალე. რაუ, რაუ, პრეზ ბათ, აი, აი ვიბოვე, всё, всё. გასაქცევი ვიბოვე. სიგარეტი რაში მინდოდა აქ? ვერ ვწევ, როგორ უნდა მოვწვიო სიგარეტი? არა, სინამდვილეში ვეწევი და იცი რა. საიდან გამოვიჩეკეთ კვერცხისავით? უსკვერცხებივით? რაუ, რა სახლში მომიყვანა ამ გასაღებმა მე. კაი, ბაბუკაცი, აქეთ მანიშნებს ტრაკის სუნითი მანახა. ხვდები? დიახ. გავხსენეთ. შემდეგ კი არის კოდისი. კოდისი არ ვიცი, მაგრამ კოდი, ანუ კოდი უნდა ვიპოვო თუ გასაღებისთათვის. არ ვიცი. აუ, არ გვხვდა შეგიყავ. აქეთ ვიყავი? 360 IQ, 360 IQ. შენ მოდი წამ მოსვლა. ხალხო 360 IQ-ები უნდა გადამკეთო. შემოვდგი ფეხი სამოთხის კარში, აგერ არის ბაბუა და ბებია საჯდომის ნაკვლები. ეს რა ვიცი ვისი. ახლა სახლში უნდა ვერდება ყველაფერი, მეგობრებო. აქ არაფერი არა. მაგრად ბნელა არ ჩანს საერთოდ რამე და. მოკლედ ხალხნო, ვეღარ გავუგე, ბედით მოგვეყო. ამიტომ უნდა დაგეფშვიდებოთ. დაგეშვიდებებით მე, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ახლა კი ადიოს. პაკა პაკა. აუ რა.